Universitetul ჩემთვის არის ახალგაზრდობა, განვითარება, განათლება, მეგობრების წრე, რომელიც სამუდამოდ გაყვება. Გარკვეულწილად გზაგასაყარია, როდესაც ადამიანი გეგმავ, ირჩევ ცხოვრებაში ახალგაზრდას და საფუძველს უყრი შემდგომში. Am kegmebis gakhortsielebas. Es aris shesasuleli tskhovrebis akhal etapze. Sheileba erdvar tsuskhian etapze tskhovrebis, magrom zalyan zainteresov da aso vtkvat universiteti aris adgili chemtvis, sadats upro khshirat tovep im komforts, komfort zonas, rashits khar aso vtkvat bavshobashi chechul tskhovrebas da akhali ganzomileba, bevri akhali siakhlis shezemis sashvalobas gatsgibs. Es aris dro, rodesats adamiani iqalibebs ghirebule ფასეულობებს, იყალიბებს სოფხედველობას, იძენს ძალიან ბევრ ახალ მეგობარს. გარემო, რომელიც განსაზღვრავს შემდგომ, ჩემი ცხოვრების შემდგომ ბევრ წელს. ვინაიდან სწორედ ამ ეს სამწლიანი კურსი იქნება ოთხწლიანი ის პერიოდი, რასაც უნივერსიტეტში ატარებ, იძენი უნარებს, რომელსაც შემდგომ იყენებ ფაქტიურად მთელი ცხოვრების განმავლობაში. Universiteti ჩემთვის პირადად არის ადგილი, სადაც მიმაქვს შესაძლებლობა შევიძინო თავისუფლება და დამოუკიდებლობა. Მე რომ სტუდენტი ვიყო, შევეცდებოდი რამოდენიმე რამე მესინჯა იმისთვის, რომ ზუსტად მეპოვა რა ვაკეთო სამომავლოდ. Მე რომ სტუდენტი ვიყო, ბევრ რამეს მივაქცევდი ყურადღებას. Რა შეიძლება მივაღწიო უნივერსიტეტის მეშვეობით, რა კავშირები შეიძლება დავამყარო, როგორ განვითარდე. Არჩევანს გავაკეთებდი ნაირფეროვნების მიხედვით, იმის მიხედვით, სადაც უკეთეს გამოცდილებას მივიღებდი და არამხოლოდ ლიტერატურულად აღუჭურვებოდი, ასე ვთქვათ. Სტუდენტს ურჩევ ხოლმე, რომ უნივერსიტეტის არჩევისას მაგალითად შეაფასონ, თუ რამდენად ძლიერი კავშირი აქვს ამ უნივერსიტეტს თვითონ ინდუსტრიის წარმომადგენლებთან, ანუ სექტორის წარმომადგენლებთან. Უმაღლესი განათლება უნდა იყოს დაფუძნებული უმაღლეს მიღწევებზე, ასევე მაქსიმალურად გამოყენებული იყოს ტექნოლოგიური ინოვაციები, რომელიც დღეს ხელმისაწვდომი არის, და ამავე დროს ინდივიდუალური, ვთქვათ, უნარების განვითარება და წინ წამოწევა არის კრიტიკული. თანამედროვე უნივერსიტეტები უნდა აყვნენ თანამედროვე შრომის ბაზრის მოთხოვნებს. თეორიულ ცოდნასთან ერთად, რაც შეიძლება მეტი პრაქტიკული გამოცდილების შეძენის საშუალება ჰქონდეს სტუდენტს, ისევ და ისევ ჩვენ ბიზნესიდან მოდივართ და გვინახია ბევრი ესეთი სტუდენტი, რომელიც საკმაოდ კარგად არის, ასე ვთქვათ, თეორიულად მომზადებული, მაგრამ როდესაც უკვე კონკრეტულად იწყებს თავის სამუშაოს შესრულებას, კიდე ბევრი აკლია იმისთვის, რომ სწრაფად დადოს შედეგები. ცვალებად გარემოს შეეწყოს უნივერსიტეტი, ანუ ეს სიახლეები გამომდინარეობს გარემოდან. გარემო როგორც კი შეიცვლება, უნივერსიტეტით მზად უნდა იყოს, რომ ეს სრულებები დანერგოს. Მოლის უნივერსიტეტი ერთი რომ მუდმივად უნდა ვითარდებოდეს და უნდა ჩამორჩეს თანამედროვე ტენდენციებს, სწავლების მეთოდებს, სიახლეებს. ძალიან რთული არის ახლა თქმა, როგორ შეიძლება იყოს ზუსტად მომავალში უნივერსიტეტი, იმიტომ რომ მომავალში რა მოთხოვნებს და აყენებს ბაზარი, უცნობია. მთავარი არის ჩემთვის უნივერსიტეტი იყოს თანამედროვე აზროვნების, თანამედროვე და თავისუფალი აზროვნების, სადაც მომცემს მე როგორც სტუდენტ საშუალებას ჩემი თვალსაჩინო და ჩემი ცოდნა გავშალო. ნებისმიერი პროფესია და საქმიანობა ძალიან მჭიდრო კავშირშია ტექნოლოგიებთან და აი ამ უნარჩვევების, ტექნიკური უნარჩვევების ცოდნაც აუცილებელი ნაწილი ხდება კარგი პროფესიონალის ჩამოყალიბებისთვის. ჩემი შვილისთვის, მაგალითად, ისევე როგორც ნებისმიერი სხვა სტუდენტისთვის, ვისურვებდი, რომ ანუ მომავლის, ესე ვთქვათ, უნივერსიტეტს ჰქონდეს ის გარემო, რომელიც დაეხმარება იგივე ჩემ შვილს, ნებისმიერ სტუდენტს, რომ განავითაროს თავისი, ესე ვთქვათ, თვითსწავლის, თვითგანვითარების უნარები, რომ ამ პიროვნებებმა უნივერსიტეტის დასრულების შემდგომაც გააგრძელონ ამ სკილების ცოდნის დახვეწა, განვითარება. ყველა მიმართულებაში მე ცინა იქნება თუ რა იქნება, ამ მიმართულებაში ტექნოლოგიები ბევრად წინ არის და უნივერსიტეტმა დღევანდელი დღეთ კი არ უნდა იცხოვროს ამ ტექნოლოგიებში, არამედ უნდა იყოს რამოდენიმე მინიმუმ 5 წლით, 10 წლით წინ და ეს უნდა ასწავლოს სტუდენტს.
იმის გარდა რომ დარწმუნებული ვარ რომ ჩვენ მივცემთ მაღალი დონის განათლებას და პროფესიონალურ უნარებს შევძენთ ჩვენ სტუდენტებს, იმედი მაქვს ეს ითარგმნება იმაში, რომ როდესაც აბიტურიენტები აირჩევენ უნივერსიტეტს, ერთ-ერთი პირველი უნივერსიტეტი, რომელზეც იფიქრებენ, იქნება ჩვენი უნივერსიტეტი. ვისურვებდი, რომ ეს უნივერსიტეტი იყოს ტოპ არჩევანი 4 წლის შემდეგ მოსული აბიტურიენტებისთვის. იყოს არა უბრალოდ ქართული უნივერსიტეტი, არამედ უნივერსიტეტი, საიდანაც შესაძლებელი იქნება იგრირება, ასე ვთქვათ, მსოფლიოს სხვა უნივერსიტეტებში და პირიქით იქიდან აქეთ მოსვლა. დარწმუნებული ვარ, რომ იქნება საქართველოში ტოპ არჩევანში მისი სტუდენტებისთვის. იქნება საინტერესო, იქნება თავისუფალი, იქნება მოქნილი. რეალურად ჩვენი უნივერსიტეტი წარმომიდგენია მძელოდიან პერსპექტივაში დაახლოებით 4-5 წლის შემდეგ საშუალო ზომის უნივერსიტეტად, როგორც მასშტაბის თვალსაზრისით, რომელსაც ალბათ უნდა ჰქონდეს რამოდენიმე შერჩეული ძირითადი მიმართულება, სადაც ის იქნება ძალიან, ასე ვთქვათ, გამოკვეთილი, განსხვავებული. რა თქმა უნდა, გვინდა, რომ ამ 4 წლის განმავლობაში ჩვენი, ანუ ტოპ სტუდენტების არჩევანი გავხდეთ. ეს იქნება ადგილი, სადაც შეიკრიბა ნიჭიერი ხალხი, აუცილებლად, და ნიჭიერი სტუდენტები, ნიჭიერი ლექტორები, ნიჭიერი მეცნიერები, რომლებიც აქ იქნებიან, აი ზუსტად რაზეც ვილაპარაკეთ, რომ სწავლის კულტურის გადასაცემად, სასწავლად და მისაღება და გასაცემად. აქაური სტუდენტის ერთი დიდი პლუსი იქნება ის, რომ როცა გამოვა, უკვე პრაქტიკული ცოდნა საკმაოდ კარგი იქნება.